საქართველოს პრეზიდენტის ტრი სოცნების წინააღმდეგ სტუდენტური დასაქმების პროგრამის მონაწილეებს მიხეილ სააკაშვილმა დარაზმვა და ტრი სოცნების წინააღმდეგ წასვლა მოსთხოვა. Ოცნებას პრეზიდენტი ამბობს დროს უკვე ხშირად ახსენებს. სააკაშვილი სტუდენტებთან თავისუფლების ფაზზე საუბრობს და იქვე ამბობს, რომ თავისუფლების დათმობა რომელიმე სხვა პოლიტიკური ძალისთვის დაუშვებელია. Anakliashi Chasulma, Michael Saakashvilma, Akhal Gazardebs Morigi Mizani dausakha. Brzolam tri sotsnebis tsinaaghmdeg. Qvela netat unda viqot darazmulebi, qvela metat unda sheuzlot, rom ar gaaghtes chveni mtri sotsneba, sakartvelom ar dautvos tavisuflebas, nebismier sva politikur zalas, nebismier sva garedan mokhovol რადგან მიხეილ სააკაშვილს არ დაუკონკრეტებია ქვეყნისთვის ან საკუთარი პოლიტიკური ძალა რომელია ან სხვაში ვინ იგულისხმება, ამაზე საუბარი არც ნაციონალურ მოძრაობაში ისურვეს. მართველი გუნდი მიიჩნევს, რომ პრეზიდენტის სიტყვები კომენტარს არ საჭიროებს. ოპოზიცია კი მიხეილ სააკაშვილს საკუთარ ფუნქციას ახსენებს. პრეზიდენტის ეს განცხადება არის ზღვარგადასული და ის, როგორც ჩანს, უკვე რეალურად ვეღარ ხვდება, რომ მას ქვია საქართველოს პრეზიდენტი და ის არ არის მხოლოდ ნაციონალების თავმჯდომარე. სააკაშვილმა მოახერხა ის, რომ დღეს საქართველო არის უფრო პატარა, ვიდრე იყო შევარდნაძის დროს. ექსპერტი ხათუნ ალაგაზიძე ფიქრობს, რომ ქართული პოლიტიკის საფირმო ნიშანი მტრის ხატის შექმნა კვლავ აქტუალურია, რადგან მართველი გუნდის ლოგიკით მტერი რუსეთი, მისი ინტერესების გამტარებელი კი ქართული ოცნებაა, ექსპერტი ერთ შეუსაბამობაზე საუბრობს. გამოდის, რომ 2003 წლიდან მინიმუმ 6 წლის განმავლობაში საქართველოს ხელისუფლებას აფინანსებდა სწორედ რუსეთის ტვინი და ხელი. და მოგეხსენებათ, რუსეთი ქველმოქმედებითა და ჰუმანიტარული დახმარებით დიდად არ გამოირჩევა. ისამ დაფინანსების სანაცვლოდ რაღაცას მოითხოვდა, ხო, ბუნებრივია ხელისუფლებისგან და თუ ჩვენ ამ ლოგიკას გავყვებით, აბსურდამდე მივდივართ. გამოდის, რომ ორივე პოლიტიკური ძალა რუსეთის ინტერესებს ატარებს საქართველოში. ერთთან სიფრთხილის გამოჩენის გარდა პრეზიდენტმა ახალგაზრდებს არჩევნებში მონაწილეობისკენაც მოუწოდა და 10 წლის შემდეგ ანაკლიაში დისკოთეკაზე შეხვედრას დაპირდა.